უნიკალური შესრულების მანერით და გამორჩეული ხმის ტემბრით სოფო ბათილაშვილმა მსმენელების გული პროექტ მხოლოდ ქართულში გამოჩენისთანავე მოიგო. ბრავო რეკორდში კი მისი პირველი სადებიუტო ალბომი იწერება, რომლის საპრეზენტაციო გრანდიოზული კონცერტი 28 ივნის გაიმართება. ალბომში სულ 10 სიმღერა შევა, აქედან უმეტესობა მომღერალმა პროექტში შეასრულა. იმის გათვალისწინებით, რომ ძველი ნაცნობი ქართული სიმღერები სოფოსეული ვარიანტით არის წაკითხული, ალბომის სახელწოდებაა პერი ფრაზე. დაიწყო ახალი ეტაპი ჩემ ცხოვრებაში, რომელზეც მთელი ალბათ ბავშვობა ვაცნებობდი. ძალიან დიდი მოტივაცია მაქვს, რომ უფრო და უფრო მეტი ვაკეთო. ეს არის ჩემი პირველი ალბომი, რომელსაც ქვია პერიფრაზი. იმედია გავამართლებ იმ ადამიანების იმედებს, რომლებსაც თავიანთი სიყვარული მანდეს, ასე ვთქვათ. ის ასრულებდა ცნობილ ქართულ ჰიტებს აბსოლუტურად ახალი არანჟირებით და მსმენელს ყოველთვის უყვარს ესეთი განსხვავებული ვერსიების მოსმენა და ვფიქრობ, რომ სწორედ აი ამ მოთხოვნებამ გააჩინა თვითონ დღესასრიკში დააყენა მისი სადებიუტო ალბომის შექმნის საკითხი, რომელზეც ვიწყებთ მუშაობა და რომელიც დასრულდება უახლოეს ხანებში. ჩართულები არიან საუკეთესო დიზაინერები, საუკეთესო მუსიკოსების ესეური, რომლებიც ჩაწერენ ამ ყველა ამ სიმღერებს და ბოლოს უკვე გამართება ამ ალბომის საპრეზენტაციო კონცერტი. ია გუნდი, რა კარგი ხარ, რა კარგი და კიდევ სხვა სიმღერები, რომლებზეც სოფომ ზვიად ბოლქვაძესთან ერთად იმუშავა, ჩვენი რეალობის ჰიტებია. სწორედ ზვიად ბოლქვაძე გახლავთ იმ სიმღერების არანჟირების ავტორი, რომელიც მომღერლის სადებიუტო ალბომშია შესული. ასევე პროექტში, რომლის ხელმძღვანელი მარინა ბერიძეა, მონაწილეობას ბენდი ნიუტონი და სხვები იღებენ. თუ კი დაგვცავდა ქვეყანაში, გვექნება ის პრეცედენტი, რომ ტელეპროექტიდან დაბადებული ვარსკვლავი გახდება მსოფლიო მასშტაბის ვარსკვლავი. როგორც კეთდება ძალიან კარგ ცივილიზებულ ქვეყნებში. და ჩვენ ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, იმიტომ რომ ის ენერგეტიკა, ის ინტელექტი, ის მუსიკალური მონაცემი და ის ტანდემი ზვიადთან, აი ეს არის შემაჯამებელი ამ გოგოს ვარსკვლავის აკიაფების. სოფო არის ძალიან საყვარელი, თმებგაშლილი, ქარიზმატული, ბავშვური, თან დიდური. და ალბომი არის განსაკუთრებული იმით, რომ არის მინიმალური შემადგენლობა, რამოდენიმე ინსტრუმენტი, არაჩვეულებრივი მუსიკოსები, ჯგუფი ნიუტონი, ლევან აბშილავა, შაკო ღელეყვა, მე, ზვიად ბოლქვაძე და შიგადაშიგ შემოდის კემო და გიო დუდუკით და საყვირით. სოფო ბათილაშვილმა თავისი ინდივიდუალიზმით მუსიკისა და ქართული სიმღერების მოყვარულები ნამდვილად მონუსხა. მისი თამამი და ამავე დროს ფრთხილი დამოკიდებულება ქართული სიმღერისადმი მომღერლის შემოქმედებას კიდევ უფრო გამორჩეულს ხდის. მისი და ზვიად ბოლქვაძის ტანდემი კი ახალი სიტყვაა ქართულ მუსიკალურ სცენაზე. ასე რომ 19 წლის სოფო ბათილაშვილის სადებიუტო ალბომს დიდ წარმატებას უწინასწარმეტყველებენ. 28 ივნისი ლოკაცია სპორტის სასახლე, ის ადგილია, სადაც რუსთავი ორზე აღმოცენებული ვარსკვლავის გრანდიოზული საპრეზენტაციო კონცერტი გაიმართება.